მოგესალმებით. გაეროს საგზაო უსაფრთხოების მერვე კვირეულის შესახებ მინდა გკითხოთ, რას ეხება კვირეული წელს, მთავარი მესიჯი რა არის და მნიშვნელობის არის ამ კვირეულის ჩატარება. მოგესალმებით. გაერო მსოფლიოში გლობალურად ყოველ წელიწადს ატარებს კვირეულს, უბრალოდ განსხვავებული გზავნილები არის. წლევანდელი გზავნილი კვირეულის არის ქუჩების სიცოცხლისთვის, გავხადოთ ველო და ფეხით გადაადგილება უსაფრთხო. მოგეხსენებათ, წელს ჩატარდა მაროკოში საგზაო უსაფრთხოების გლობალური კონფერენცია, სადაც ყველაზე ესე რომ ვთქვათ, პრიორიტეტი მიენიჭა ფეხით სიარულის განვითარებას, ველობილიკების განვითარებას და მულტისექტორულ თანამშრომლობას, როდესაც თანხმდებიან მხარეები, ყველა როგორც ცენტრალური, ასევე ადგილობრივი მთავრობა, სამოქალაქო საზოგადოება, ზოგადად მოქალაქეები იმაზე, რომ უნდა განვითარდეს მობილობა, ანუ ფეხით სიარული და ველოსიპედით გადაადგილება. შესაბამისად, კვირეულიც ამას ეთმობა წელს და გაიმართება 12-18 მაისს. მოგეხსენებათ, ჩვენ ორგანიზაციებმა გაეროს ადგილობრივი, ესე რომ ვთქვათ, წარმომადგენლობის მხარდაჭერით გავმართავთ კონფერენციას 15 მაისს, სადაც იქნება შეკრებილი ყველა ის გადაწყვეტილების მიღები მხარე, სხვადასხვა სამოქალაქო ორგანიზაციები, თვითონ გაეროს წარმომადგენლობა, სადაც ვისაუბრებთ იმ საგზაო უსაფრთხოების პრობლემატიკაზე, რაც არსებობს რეალურად ფეხით გადაადგილებისა და ველო გადაადგილების მიმართულებით. მოგეხსენებათ, პრობლემა გამომდინარე იქიდან, რომ მსოფლიოში გლობალურად 1,200,000 ადამიანი იღუპება, ყველაზე მეტი მაჩვენებელი 5-დან 29 წლამდე გარდაცვალების არიან ახალგაზრდები. და აქედან უმეტესობა ყოველი 4 გარდაცვალების ფაქტიდან ერთი არის ფეხით მოსიარულიან ველოსიპედისტი, აქედან გამომდინარე არის ზუსტად ეს კვირეული და ამ გზავნილებით არის და ჩვენც ვეცდებით, რომ საქართველოშიც ამ კვირეულის ფარგლებში გავაჟღეროთ ხმა საგზაო უსაფრთხოების საკითხებზე. მოგეხსენებათ, რამდენიმე ორგანიზაცია მართავს, ერთ-ერთი არის ჩვენი ასოციაცია, რომელიც სულ რამდენიმე თვე არის დაარსდა, საგზაო ინფრასტრუქტურის ასოციაცია, რომლის თავმჯდომარე გახლავართ და ამ ასოციაციის მიზნებიდან გამომდინარე მნიშვნელოვანი არის მხარი დაუჭიროთ ზოგადად ამ პრობლემატიკას, ვინაიდან ასოციაციის მუშაობა და მიზნები ემთხვევა ზუსტად საგზაო უსაფრთხოების განვითარებას. ვიცით, რომ თუ არ იქნება ინფრასტრუქტურა განვითარებული და გზების დიზაინი კარგად მოწესრიგებული, ამ შემთხვევაში ყოველთვის შეიძლება საგზაო შემთხვევების ფაქტები დაგვიდგეს. ამიტომ ასოციაცია ეცდება იმ თანამედროვე მიდგომებით განათლების ხარისხის აწევით განახორციელოს სხვადასხვა პროექტები და ზუსტად ამ კონკრეტული, ესე რომ ვთქვათ, კვირეულის ფარგლებშიც იქნება ძალიან აქტიური და წარმოადგენს თავის ხედვასაც. რაც შეეხება თვითონ კვირეულის ფარგლებში, როგორც წეღავ თქვი, ძალიან ბევრი სტუმარი ყავს მოწვეული, აქ იქნებიან წამყვანი უწყებები, ვინც საგზაო უსაფრთხოების სფეროში აქტიურად მუშაობენ, სხვადასხვა სამინისტროს გულისხმობ, ასევე იქნებიან მერიის წარმომადგენლები, იქნებიან სამოქალაქო საზოგადოების წარმომადგენლები, ჟურნალისტები და სხვა მოწვეული პირები და ყველას ექნება საშუალება, რომ კვირეულის ფარგლებში კონფერენციაზე თავიანთი აზრის დააფიქსირონ. თქვენ ისაუბრეთ სტატისტიკაზე, რომელიც არის გლობალურად სურათს გვაჩვენებს და მინდა გკითხოთ, საქართველოში რა ვითარება გვაქვს მიმართულებით, ფეითების დაშავებულობა, გარდაცვალება, რა სტატისტიკა გვაქვს საქართველოში, წინა წლებსაც რომ შევადაროთ და სურათი როგორია წლების განმავლობაში, შეიცვალა, როგორ შეიცვალა და მოგეხსენებათ, ბოლო პერიოდში 2024 წლის მონაცემებს თუ ავიღებთ, სტატისტიკა გაზრდილია სიჩქარის გადაჭარბების მიმართულებით, თუმცა თუ ამ კვირეულის ფარგლებს დავამტყუთ სტატისტიკას და შევადარებთ, მინდა ვთქვა, რომ 2023-ში 95 ადამიანი გარდაიცვალა ფეხით მოსიარულე და 3 ველოსიპედისტი, ხოლო 2024-ში 101 ადამიანი გარდაიცვალა ფეხით მოსიარულე და 3 ველოსიპედისტი, ანუ ფაქტიურად ფეხით მოსიარულეთა გარდაცვალების ფაქტები ყოველწლიურად იმატებს. ამიტომ არის მნიშვნელოვანი გავამახვილოთ ყურადღება ფეხით მოსიარულეთა პრობლემაზე. ჩვენ ვიცით, რომ მთელი ევროპული ქალაქები გადადიან მობილობის გაძლიერებაზე, ანუ მობილობა გულისხმობს იგივე ამ ფეხით სიარულის ველო გადაადგილების განვითარებას და წახალისებას, რომ ქალაქები უფრო სოციალური გავხადოთ, უფრო ხელმისაწვდომი გავხადოთ. ვიცით, რომ ავტომობილების ნაკადების ზრდამ ძალიან ბევრი ევროპული ქალაქები შეაფერხა. აქედან გამომდინარე, სივრცეები განთავისუფლდა ავტომობილებისაგან და ადამიანებს დაეთმო, ანუ სამართლიანი გადანაწილება მოხდა ავტომობილებსა და ფეხით მოსიარულეებს და ველოსიპედისტებს შორის ამ გზების. აქედან გამომდინარე, ამ მობილობის წახალისებას გულისხმობს თვითონ ეს გაეროს გლობალური კვირეული და გვინდა რომ
იგივე ეს გარდაცვალების ფაქტები შემცირდეს იმ ჩარევებით, რა ჩარევებიც არის გზების უსაფრთხო დიზაინის მოწყობა, იგივე მეტი გადასასვლელები ფეხით მოსიარულეებისთვის და უსაფრთხო ინფრასტრუქტურის შექმნა. თუმცა ამავდროულად აქვე მინდა ვთქვა, თვითონ ფეხით მოსიარულეებისთვისაც მნიშვნელოვანი არის სოციალური კამპანიები აწარმოოს ქვეყანამ და სახელმწიფომ, რადგან არა მარტო მძღოლი, არამედ ხშირ შემთხვევაში ფეხით მოსიარულეც არის დამნაშავე, როცა იგი არასწორ ადგილზე გადადის, არ ემორჩილება საგზაო მოძრაობის წესებს, ამიტომ ეს თანაზიარი პასუხისმგებლობა უნდა იყოს მძღოლსა და ფეხით მოსიარულეს შორის და მაქსიმალურად მეტი სოციალური კამპანია ჭირდება, მხოლოდ კანონების მიღება და საგზაო ინფრასტრუქტურის მოწესრიგება არ კმარა, არამედ სოციალური კამპანიის მნიშვნელობად გაზდა არის, ასე ვთქვათ, საჭირო. მოგესალმებით, ქვეყანაში ერთიანი ეროვნული სტანდარტი არ არსებობს და რამდენიმე ქვეყნის სტანდარტებს ვიყენებთ, აქედან გამომდინარე შეიძლება ერთ ქალაქში განსხვავებული სტანდარტი შეგვხვდეს და მეორე ქალაქში განსხვავებული სტანდარტი, ზუსტად ამიტომაც შეიქმნა ეს საგზაო ინფრასტრუქტურის ასოციაცია, სადაც გაწევრიანდნენ ისეთი თანამედროვე ტექნოლოგიების მიმართულებით მომუშავე ორგანიზაციები, როგორიც არის Softmaster, გზაჯვარედინი და Eli Technology და ამ კომპანიებთან და კიდევ სხვა მრავალ ექსპერტებთან ერთად გეგმავთ შევქმნათ ერთიანი ეროვნული სტანდარტი საქართველოში, იყოს ერთი სტანდარტი, ქვეყნის სტანდარტი, როდესაც ყველა ქალაქი, ყველა მუნიციპალიტეტი ერთიანი სტანდარტით იმოქმედებს და არ იქნება განსხვავებული მიდგომები, რაც რა თქმა უნდა საგზაო შემთხვევებსაც შეამცირებს, იმიტომ რომ როცა ერთ ქალაქში არის განსხვავებული მიდგომა და უცებ ადამიანი სხვა ქალაქში სხვა მიდგომას ხედავს, მეტი შეცდომების დაშვების უფლებას აძლევს საკუთარ თავს. აქედან გამომდინარე, ეროვნული სტანდარტის მიმართულება არის განსავითარებელი და მნიშვნელოვნად არის განათლების სისტემაში ახალი ინჟინრები გვჭირდება, ანუ საქართველოს მოიკოჭლებს ტექნიკური მიმართულების პერსონალით, არ აქვს ძალიან ბევრი ინჟინერი, ამიტომ მნიშვნელოვანი არის ეს მხარეს განავითარდეს თანამედროვე განათლება, მივცეთ ადამიანებს, სტუდენტებს, რომლებიც მომავალში იქნებიან ისეთი ინჟინრები გზების, რომლებიც უსაფრთხო დიზაინს შემოგთავაზებენ. რაც შეეხება ფეხით მოსიარულეთა პრობლემას, გარკვეული წლების უკან გვახსოვს, რომ იყო სოციალური კამპანიები, როცა ფეხით მოსიარულე თუ არასწორ ადგილზე გადადიოდა, მაშინ პატრული აჩერებდა და მიყავდა სპეციალურ ოთახში და აყურებინებდნენ იმ საშინელ კადრებს, როცა ფეხით მოსიარულე არ ღვივდა და საგზაო შემთხვევები ხდებოდა. თუმცა ეს იყო რაღაც რამდენიმე თვიანი კამპანიური ხასიათის, ამის მერე მსგავსი სოციალური კამპანიები არ ყოფილა, რაც ძალიან ცუდია და აქედან გამომდინარე, მხოლოდ 10 ლარი კი არის ჯარიმა გადასვლაზე, მაგრამ მხოლოდ ჯარიმა არაფერს არ ნიშნავს, თუ აღსრულება არ იქნება. დღევანდელ პერიოდში ძალიან უჭირს საპატრულო პოლიციას ფეხით მოსიარულეების მიმართ აღსრულების განხორციელება, იმიტომ რომ ისედაც ძალიან ბევრი რამე ევალებათ მათ, აქედან გამომდინარე, მნიშვნელოვანი არის ფეხის პატრულის კომპონენტი გაიზარდოს, მეტი კონტროლი მოხდეს ისეთ უბნებში, სადაც საგანმანათლებლო დაწესებულებები არის და ხშირად ხდება სკოლებთან ან უნივერსიტეტებთან გადარბენის ფაქტები და საგზაო შემთხვევები და ასევე ვფიქრობ, ქალაქმაც უნდა აიღოს თავისი წილი პასუხისმგებლობა დედაქალაქის მმართველობამ და უნდა შეთავაზოს მოსახლეობას მეტი სოციალური კამპანია, სხვადასხვა სატელევიზიო არხების საშუალებით, ეს იქნება სოციალური რგოლები, სატელევიზიო გადაცემები თუ სხვა, რომ მეტი ინფორმაცია მივაწოდოთ და სხვადასხვა აქვე დავძენ, რომ ჩვენთან თბილისში არის შერეული ტიპის შუქნიშნები, სადაც როდესაც წვანა ინთება მძღოლისთვის, ასევე ინთება ფეხით მოსიარულისთვის და ეს ბევრმა მძღოლმა არ იცის და სამწუხაროდ ბევრი საგზაო შემთხვევა ხდება, მძღოლს გონი არ აქვს თავისი გზაა და აი ესეთი რაღაცები როცა არსებობს, ამას ჭირდება სოციალური კამპანია და მეტი, ესე ვთქვათ, ინფორმაციის მიწოდება ჩვენი მოსახლეობისთვის, რომ უფრო მეტად უსაფრთხოდ მოახდინონ გადაადგილება და დაცულები იყვნენ ჩვენი თანამოქალაქეები. გამარჯობათ. მოგესალმებით, წლების უკან ჩვენ ჩავატარეთ კვლევა ფეხით მოსიარულეების შესახებ, სადაც მოსახლეობას ვკითხეთ, რომ ამ 10 ლარიანი ჯარიმის ნაცვლა თუ იქნებოდა 30 ლარი, ეთანხმებოდნენ თუ არა. და სხვადასხვა 70%-მა დადებითი პასუხი გაგვცა, ეთანხმებიან ოდნავ ჯარიმის გაზრდას, იქიდან გამომდინარე, რომ
10 ლარი არ არის ახლა დიდი თანხა და მით უმეტეს თუ აღსრულება მოიკოჭლებს და საპატრულო პოლიციელი არ აჩერებს ფეხით მოსიარულეს, ამ შემთხვევაში საერთოდ ეს სფერო მიტოვებული არის და ყურადღების ცენტრის ქვეშ არ არსებობს. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ შეიძლება ფეხით მოსიარულეთა ჯარიმების გაზა, აღონ შეიძლება ეს არ იყოს კოლოსალური, უბრალოდ აღსრულების მექანიზმები უნდა გაიზარდოს. არ შეიძლება ხუთი ფეხით მოსიარული არ ღვევდეს საპატრულო ეკიპაჟის წინ და რეაგირება არ იყოს, ხო? აქედან გამომდინარე, ესეთი კამპანიური ხასიათი თუ იქნება ამას და რაღაც რამდენიმე ადამიანს თანამოქალაქეს მაინც დავაჯარიმებ და ეს იქნება, რა თქმა უნდა, სატელევიზიო ეთერისაც გაშუქებული, უკვე დავაფიქრებ ჩვენს მოქალაქეებს, რომ თურმე არ შეიძლება გადასასვლელების გარდა გადარბენა და საგზაო წესების დარღვევა. ეს არის კომპლექსური საკითხი, მარტო კანონმდებლობის გამკაცრება არ კმარა, იმიტომ რომ ჩვენ ძალიან ბევრი კანონები გვაქვს, რომელიც არ სრულდება და მხოლოდ ფურცელზეა დარჩენილი. აქედან გამომდინარე, თუ კანონი გვაქვს, ჯერ მოდი ეს 10 ლარიანი ჯარიმა აღვასრულოთ და შემდგომ უკვე გაზრდაზე შეიძლება ვიფიქროთ. თანამედროვე ქალაქების მიდგომები საერთოდ ითვალისწინებს არა მიწისქვეშა, არამედ ჩვეულებრივ ზებრა გადასასვლელებს ყველგან, რადგან კვლევები დადასტურებულია, რომ ადამიანების 70% არ სარგებლობს მიწისქვეშა გადასასვლელებით, არ ჩადიან, შეიძლება ბავშვს ერჩივნოს, რომ გადაირბინოს გზაზე, ვიდრე მიწისქვეშა ჩავიდოს იგივე მოხუცებთან, შიშრომ პირებთან დაკავშირებით. ამიტომ უფრო თანამედროვე ქალაქები ითვალისწინებენ ისეთ დიზაინს, სადაც ზებრები არის ძალიან მეტი, უფრო კომფორტული გადასასვლელებია, რომ მარტივად მოხდეს ქუჩის გადაკვეთა. ხოლო თუ არის ახლა გამოუვალი მდგომარეობა და რაღაც 4 გზოლიანი მოძრაობაა და ავტობანია და არ შეიძლება ზებრა გადასასვლელის გაკეთება, ამ შემთხვევაში შეიძლება მიწისზედა ან მიწისქვეშა გადასასვლელები გაკეთდეს. ზუსტად ახლა თბილისის ბოლო პერიოდში ცენტრში როდესაც აიღეს ის მიწისზედა გადასასვლელები რამდენიმე ადგილზე და ზებრები გაკეთდა, ამან მკვეთრად შეცვალა ფეხით მოსიარულეთა გადაადგილების და სწორად გადაკვეთის მაჩვენებელი, გამომდინარე იქიდან, რომ მანამდე არ იყო ეს ზებრა გადასასვლელები და იქაც არ ადიოდნენ არც მიწისზედა და არც მიწისქვეშათი სარგებლობდნენ. აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, რომ თანამედროვე ქალაქების მიდგომა უნდა იქნას გამოყენებული და მაქსიმალურად კომფორტული გარემო უნდა შეუქმნათ ფეხით მოსიარულეებს და მეცაც გეტყვით, ძალიან ბევრი მკვლევარი აკვირდებოდა ბევრ ქალაქში თუ ადამიანთა ნაკადები სად უფრო მეტად გადადიოდა. სად არ ღვევდნენ და ზუსტად იმ ადგილებში აკეთებდნენ მერე ზებრებს. ანუ ყველაზე მეტი ნაკადი სადაც გადადიოდა, იქ უკეთებდნენ მერე ზებრებს, რადგან იქ გადასულიყო ადამიანი კომფორტულად. აი ესეთი მიდგომებით ვფიქრობ, რომ ქალაქი უფრო წახალისდება ფეხით მოსიარულეთა მიმართულებით და არ მოუწევთ ყოველთვის ესე მიწისქვეშა გვირაბებით სიარული. ანუ მიწისზედა გადასასვლელი უფრო სწრაფი არის, უფრო კომფორტულია მათთვის და ამიტომ თუ კომფორტ შექმნის შესაბამისად უფრო მეტი იქნება გამოყენების მაჩვენებელიც. გასულ წელს 454 ადამიანი დაიღუპა და 7500-ზე მეტი ადამიანი დაშავდა მძიმედ, როდესაც სისხლის სამართლიური პასუხისმგებლობაში მიეცა ადამიანები. სხვა მსუბუქი შეჯახებები ძალიან ბევრი არის, 30000-ზე მეტია, თუმცა მე ვლაპარაკობ, როცა უკვე ადამიანების წინააღმდეგ დაიწყო გამოძიება. წინა წელსაც იყო 455, დაახლოებით 1 ადამიანით ნაკლები დაიღუპა 2024-ში, თუმცა გაზილი არის დაშავებულობის მაჩვენებელი, კერძოდ იგივე როგორც წეღან თქვი, ფეხით მოსიარულეთა სიკვდილიანობა გაიზარდა სიჩქარის გადაჭარბებით გამოწვეული საგზაო შემთხვევები, ანუ პრობლემები მაინც არსებობს და იზრდება და ზუსტად ამიტომ არის, რომ ჩვენ ყოველთვის მოუწოდებთ ამ სიჩქარის მენეჯმენტისკენ და კონტროლისკენ პირდაპირ არის მიბმული სიკვდილიანობაზე საქართველოში და როგორც გლობალურად, ასევე ჩვენთან საქართველოში, გამომდინარე იქიდან, რომ არა გვაქვს სიჩქარის ესე რომ ვთქვათ, სწორი ლიმიტები, ევროპის არც ერთ ქვეყანაში არ არის 60 კმ/სთ ურბანულ დასახლებაში ქალაქის შიგნით, ყველგან არის 50, ჩვენთან 60-ია, პლუს 15 კმ/სთ კიდე საპატიებელი გარემოება არის და 75 გადაადგილება წარმოუდგენელია, ასევე სიჩქარის გადაჭარბების ფაქტებზე ქულები არ აკლდება მძღოლებს, რაც ძალიან ცუდია და კოლოსალურ თანხებს იხდიან ადამიანები და მაინც აჭარბებენ და მაიჩქარა დადიან. ანუ ყველაზე პირველი პრობლემა, რაც ქვეყანაში გვიდგას, ეს არის სიჩქარის გადაჭარბების ფაქტები და ასევე მნიშვნელოვანი არის სასკოლო ზონების მიმართულება, სადაც ჩვენ გარკვეული წლებია სხვადასხვა მუნიციპალიტეტთან, დედაქალაქთან, საგზაო დეპარტამენტთან მუშაობთ სასკოლო ზონების მიმართულებით, თუმცა
სულ ალბათ 150-მდე სკოლა იქნება საქართველოში მსგავსად მოწყობილი და მარტო 150 სკოლა ხო არ არის, ბევრი მუნიციპალიტეტია, სადაც არსებობს სკოლები 40-50 კილომეტრიანი ზონებია და ძალიან ჩქარად ადიან ავტომობილები. აქედან გამომდინარე, ეს სიჩქარის კონტროლი, მენეჯმენტი მთლიანად უნდა იქნეს შესწავლილი და ის ხარვეზები საკანონმდებლო გამოსწორებული, რაც დღეს არსებობს და ასევე უნდა დაიგეგმოს კონკრეტული ნაბიჯები, თუ როგორ მოხდება ამ სტატისტიკის შემცირება. ჩვენ 2025 წლამდე ეროვნული სტრატეგიით გვაქვს რომ 25%-მდე შევამცირებთ, თუმცა 2025 წელი უკვე დაიწყო და შემცირების მაჩვენებელს მე პირადად ვერ ვხედავ ჯერჯერობით. ჩვენი ფონდი ატარებდა საინფორმაციო კამპანიებს სკოლებში, ჩვენ გვაქვს გარკვეული მასალები, წიგნები და გვქონდა ერთი პროექტი ზესტაფონის მუნიციპალიტეტში ბოლოს საავტომობილო გზების დეპარტამენტთან ერთად, სადაც 20-მდე სკოლა გადავამზადე, დაახლოებით 1000-ზე მეტი ბავშვი იყო, სადაც დაურიგეთ ამრეკლის საშუალებები, ღამის გადაადგილებისთვის წიგნები, თუმცა ეს არის ფრაგმენტული, ყოველ წარმოუდგენელია ერთმა ორგანიზაციამ შეძლოს ამდენი სკოლებში შეხვედრების გამართვა. ამიტომ ვფიქრობ, უფრო მეტი არის განათლების სამინისტროში გასაკეთებელი, გამომდინარე იქიდან, რომ ბაღის და სკოლის სასაკიდან უფრო მეტად ჭირდებათ ბავშვებს უსაფრთხოების წესების სწავლა და გაცნობიერება, რომ შემდგომ უკვე პასუხისმგებლიანი მოქალაქეები გავზარდოთ. ამიტომ უნდა გაძლიერდეს ეს მიმართულება და არ შეიძლება რომ მხოლოდ რამდენიმე გაკვეთილით შემოიფარგლებოდეს, არამედ მესამე კლასელ ბავშვს რო ვასწავლით, ის არ შეიძლება მერვე, მე-10 კლასელ ბავშვს ვასწავლოთ, ხო? ამიტომ ინტენსიური სწავლება უნდა იყოს ასაკის მიხედვით, თუ რა ჭირდება კონკრეტული ასაკის ბავშვებს და აქედან გამომდინარე, ვფიქრობ, მეტი არის სამუშაო და განათლების სისტემაშიც დასახვეწი არის საგზაო უსაფრთხოების მიმართულების სწავლება.